საგანაღობე შემოდის თავდაცვის პოზიციაზე, იკავებს მათის განსაზღვრულ საზღვაო ტექნიკას. თავდაცვითი პოზიციების არ დამუშავება. ძირითადი სადათარიგო პოზიცია ბატონებო წარმოდგენილი იყო ქსმ-ების და სრული დამაკავშირებელი ტექნიკას. ტექნიკას იყვება ქვეითი პირად შემადგენლობა. მოხდება მოწინააღმდეგის პირად შემადგენლობის სრული განადგურება. გამოუმჯობესოთ. კიდევ ერთხელ გილოცავ წარმატებული წარმატებას. სწავლებაში მოხდან ქვეითი ქვედანაყოფების და საინჟინრო ქვედანაყოფების ურთიერთშერწყმა და იმ დავალებების პრაქტიკულად განხორციელება, რაც რეალურ მდგომარეობაში მოუწევთ ორივე გვარეობის ქვედანაყოფებს. ასეთი სწავლებები ზუსტად ემსახურება იმ საბრძოლო მზადყოფნის ამაღლებას, რაც საჭიროა ჩვენი შეიარაღებული ძალებისთვის. ქვედანაყოფები მოემზადენ საინჟინრო მხარდამჭერ კოლექტიურ დავალებებში, რაც წინაპირობაა იმისა, რომ შესრულდეს ქვედანაყოფის საბრძოლო ამოცანა. ასევე სარდლობის ხარდაჭერით სწავლებაში მონაწილეობა მიიღო ქვეითმა მექანიზირებულმა ოცეულმა, რაც წინაპირობა იმისა, თუ როგორ უნდა შერწყმით იმოქმედოს საინჟინრო ქვედანაყოფებმა მექანიზირებულ სამანევრო ქვედანაყოფებთან.